უნიათო სენსაცია და დეზინფორმაცია, ასე გამოეხმაურა მართველი ძალები ზინა ივანიშვილის წინააღმდეგ ორგანიზებული კრიმინალისა და კორუფციის გამოძიების პროექტის ფარგლებში გამოქვეყნებულ სტატიას. ქართული ოცნების წევრები ნაციონალურ მოძრაობას მათივე წარსულს ახსენებენ, თუ როგორ ნიშნავდნენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს რუსეთის მოქალაქეობის მქონე პირებს მაღალ თანამდებობებზე. პუბლიკაციასთან დაკავშირებით გუშინ პარტიის პრესსამსახურმაც გააფრთხილა განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ 1998 წლის შემდეგ ქართული ოცნების დამფუძნებელს რუსეთში არანაირი ქონება არ შეუძენია. აქვე არც ბიძინა ივანიშვილი და მისი ოჯახის არც ერთი წევრი რუსეთის ფედერაციაში ბოლო 20 წლის განმავლობაში არ გამგზავრებულან. სამწუხაროა, როდესაც ხდება ამ ტიპის მანიპულაციები, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის, ბიძინა ივანიშვილს ყველაფერი დეკლარირებული ჰქონდა, მას რუსეთთან, რა ვიცი, ხა ბოლო 20-25 წელია შეხება არ ჰქონია ამ ადამიანს. ერთადერთი ჩვენს ქვეყანაში რითაც იყო დაკავებული ბიძინა ივანიშვილი, ეს იყო ყოველდა მხოლოდ ქველმოქმედება და კარგი საქმეების კეთება და ამ ტიპის სტატიები, განცხადებები, მე ვფიქრობ, კიდევ უფრო გაძლიერდება, კიდევ უფრო წამოვა და საზოგადოება ჩვენ ყველა მზად უნდა ვიყოთ ამ გვარი სპეკულაციებისთვის და სიბინძურისთვის, რაც მოდის დასავლეთ. პოლიტიკური ფარისევლობის ჩემპიონები გახდნენ ამ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, ეს ის ხალხია, ვისაც მინისტრები, პარლამენტარები ყავდათ, რუსეთის მოქალაქეები ხელფასებსაც იღებენ დღევანდელი ლიდერები რადიკალური ოპოზიციიდან, პირდაპირ რუსეთიდან და რუსული ორგანიზაციებიდან. ამას დაკავშირებით არანაირი პრობლემა არ აქვს, მაგრამ ადამიანი, ვინც ოჯახთან ერთად წლების განმავლობაში ცხოვრობდა რუსეთში და ბუნებრივია სადღაც ცხოვრობდა, ხო, ან სახლი ჰქონდა და ჰქონდა იმის შესაძლებლობა, რომ საკუთარ სახლში ეცხოვრა, ახლა არჩევნების წინ აქედან გამოაცხვეს რაღაც უნიათო სენსაცია.